საქართველოს პრემიერ-მინისტრი ოფიციალური ვიზიტით ისრაელში იმყოფება. ორი დღის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის პირველ პირებს შეხვდება. პრემიერმა უკვე მოინახულა ჰოლოკოსტის მუზეუმი. დღის განმავლობაში კი რამდენიმე ოფიციალური შეხვედრა აქვს დაგეგმილი. პრემიერთან ერთად ისრაელში მინისტრთა კაბინეტის წევრებიც გაემგზავრნენ. ისრაელში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტს ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე აშუქებს და ვიზიტის დეტალებზე ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს გვანცა გისმენთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ისრაელში ოფიციალური ვიზიტი ჰოლოკოსტის მუზეუმის მონახულებით დაიწყო. ამ წუთებში კი ბიძინა ივანიშვილი ისრაელის პრეზიდენტ შიმონ პერეს ხვდება. შეხვედრაზე მხარეები ორ ქვეყანას შორის ორმხრივი ურთიერთობის გაღრმავებაზე მსჯელობენ. ასევე საუბარი შეეხება ეკონომიკურ და კულტურულ ურთიერთობებს. ახლა კი მოკლედ გეტყვით, თუ რა არის დაგეგმილი დღევანდელ დღეს. პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი იერუსალიმის მართლმადიდებელ პატრიარქ თეოფილე მესამეს შეხვდებარი შემდეგაც იერუსალიმში მაცხოვრის საფლავზე მივა და სიწმინდეებს მოინახულებს. ამას კი ბიძინა ივანიშვილს შეხვედრა აქვს დაგეგმილი ქართველ ებრაელებთან. ეს არის დღევანდელი დღის გეგმის შესახებ მოკლედ, უფრო ვრცლად შეხვედრის დეტალებზე კი ჩვენს მომდევნო გამოშვებებში მოგითხრობთ. დიდი მადლობა, ეს იყო გვანცა პაპავაძე.